სიღარების ზღვარს მიღმა მყოფი ექვსი ოჯახი მერიისგან დახმარებას უშედეგოდ ითხოვს. უკიდურესად გაჭირვებულებს უფასო სასადილოებით სარგებლობას ურთ, თუმცა მიმართვას მათ უარსეუბნებიან. ისანი სამგორის გამგეობის პასუხი ასეთია: ყველა მათგანი უფასო სადილს მაშინ მიიღებს, როდესაც რომელიმე სხვა ბენეფიციარე გარდაიცვლება. როგორ ნაწილდება საკვები უფასო სასადილოებში და რა პასუხს იღებენ უკიდურესად გაჭირვებული ოჯახები? ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი. აი ჩვენი პორცია. ულობა. ეს უნდა ვიკმაროთ ორი დღე, 4 ადამიანმა. ამას რომელი იკმარებს? ერთი პური. 4 ადამიანმა ორი დღე უნდა იკმაროს. ეს ადამიანები თავს უმისამართო თბილისელებს უწოდებენ. ზემოფონჭალაში ყოფილი სახმართველობის ავარიულ შენობაში 6 ოჯახი 2008 წლიდან ცხოვრობს. პრეზიდენტმა რო გამოაცხადა, ვიცო სახკარო ხალხია, შევიდეს. ფუჩაში ვათენებდი სადგურზე, როსთავერზე პარლამენტის შენობის წინ. წვიმაში უბედურობაში. და ომირო დაიწყო, მერე შემოეთაკა. და ცხოვრობთ ესე. გაჭირვებულა, როგორც გარეთაცვიფს, ეს სახლი წვიმს. ექვსივე ოჯახი უფასო სასადილოში იკვებება, სადაც ორ სულზე მხოლოდ ერთ უფას ადილს იღებენ. მერიასა და სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებს არაერთხელ მიმართეს, თუმცა პირობების გაუმჯობესება და საცხოვრებლის დაკანონება დღემდე ვერ შეძლეს. დახმარებისთვის საერთოდ საცხოვრებელზეც და ყველაფერზე მოკლედ ალბათ ჩვენი განცხადებები დასტადასტა ალაგია იქ გამგეობაში გინდათ, მერიაში გინდათ თუ სუყველგან, მაგრამ იქნება, იქნება გვეუბნებია. როდის იქნება? როცა მოკვდები, მაშინ იქნება ალბათ. ხო და მე აღარ მინდა, არც იქნილ მინდა და არც იმათი საჭმელი. გამგეობაში ვიყავი, ერთი ქალბატონი ლუბა იქა, სოციალურ განყოფილებაში. მე რომ მივედი უთხარი, ასე ორი ადამიანის პულოფას ვიღებ. 4 სული ვარ ოჯახში. რა ვქნათ? შემშენეს ვიხოცებით, კაცო, ფეხზე ვეღარ ვდგებით. სანამ ვინმე არ მოკვდება, ვერ ჩაქსვამთ. ისანი სამგორის გამგეობაში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფთან შესახვედრად ვერ მოიცალა სოციალური განყოფილების წარმომადგენელმა ლუბა ნასხაიძემ. გამგეობიდან თბილისის მერიაში გადაგვამის სამართეს, მერიაში კი აცხადებენ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არ გააკეთებენ.